დაპირებისამებრ გთავაზობთ ინფორმაციას ცხოველების, ფრინველების, თევზების და მათი ჯანმრთელობის შესახებ. ასევე მოვლის და ფსიქოლოგიის თემაზე. ღორის ასკარიდოზი. ღორის ასკარიდოზი არის პარაზიტული დაავადება, რომელიც გამოწვეულია ნემატოდების ჯგუფის მრგვალიჩიებით. ეს დაავადება საკმაოდ გავრცელებულია მეღორეობაში და შეუძლია მნიშვნელოვანი ეკონომიკური ზარალი გამოიწვიოს ფერმებში. დაავადების გამომწვევი და ეპიდემიოლოგია. გამომწვევი Ascaridium დიდი მოთეთრო ფერის მრგვალიჩია, რომელიც პარაზიტობს ღორის წვრილ ნაწლავში. დედრიჩია გამოყოფს კვერცხებს, რომლებიც განავალთან ერთად გარემოში ხვდება. ინფექციის წყარო. ინფექციის წყაროა დაბინძურებული გარემო, განსაკუთრებით ნიადაგი, საძოვრები, საკვები და წყალი, სადაც ასკარიდების კვერცხებია. გადაცემის გზები. ღორები ინფიცირდებიან კვერცხების გადაყლაპვით დაბინძურებული საკვების, წყლის ან ნიადაგის მეშვეობით. კვერცხებიდან გამოიჩეკებიან ლარვები, რომლებიც კუჭ-ნაწლავის ტრაქტიდან სისხლძარღვებში გადადიან, შემდეგ ფილტვებში და ბოლოს ისევ ნაწლავებში, სადაც მწიფდებიან ზრდასრულ ჭიებად. რისკის ფაქტორები. დაავადების გავრცელებას ხელს უწყობს ჰიგიენის დაბალი დონე ფერმაში, გადატვირთული სადგომები, სველი და ჩუჭყიანი გარემო, არასათანადო კვება და ახალგაზრდა ღორების სუსტი იმუნიტეტი. ძირითადად დაავადდებიან ახალგაზრდა ღორები, გოჭები, განსაკუთრებით 3-6 თვის ასაკში. ზრდასრული ღორები ნაკლებად მგრძნობიარენი არიან დაავადების მიმართ, მაგრამ მათ შეიძლება იყვნენ კვერცხების მატარებლები და გარემოს აბინძურებდნენ. სხვა ცხოველები, როგორიცაა მსხვილფეხა რქოსანი პირუტყვი, ცხვარი, თხა და ფრინველი არ ავადდებიან ღორის ასკარიდოზით. დაავადების სიმპტომები. საერთო სიმპტომები. წონის კლება, ცუდი მადა, მოუსვენრობა, ზრდის შეფერხება. ბეწვის გაუხეშება, კანის სიფერმკრთალე. ხველა ფილტვებში ლარვების მიგრაციისას. ზოგჯერ ცხელება. კუჭ-ნაწლავის სიმპტომები. დიარეა ან კაბზობა, ზოგჯერ ლორწოვანი ან სისხლიანი განავალი. მუცლის შებერილობა და ტკივილი. ღებინება. მძიმე შემთხვევებში. ნაწლავის გაუვალობა, პერიტონიტი. ფილტვების ანთება, პნევმონია. გამოფიტვა და სიკვდილი. გოჭებში. განსაკუთრებით მძიმედ მიმდინარეობს ინფექცია გოჭებში, რაც ხშირად იწვევს სიკვდილიანობას. დაავადების დიაგნოსტიკა. კლინიკური გამოკვლევა, დაავადების სიმპტომების შეფასება. ლაბორატორიული დიაგნოსტიკა. განავლის ანალიზი, კვერცხების აღმოჩენა მიკროსკოპით. ეს არის ყველაზე გავრცელებული მეთოდი. აუტოპსია, გარდაცვლილი ცხოველების გაკვეთა და ჭიების აღმოჩენა ნაწლავებში. სეროლოგიური ტესტები, ანტისხეულების განსაზღვრა სისხლში, იშვიათად გამოიყენება. მკურნალობა მიზნად ისახავს პარაზიტების განადგურებას და ცხოველების ზოგადი მდგომარეობის გაუმჯობესებას. ანტიხელმინთური, ჭიების საწინააღმდეგო პრეპარატები. ბენზიმიდაზოლები, ფენბენდაზოლი, ალბენდაზოლი, მებენდაზოლი. ისინი ეფექტურია ასკარიდების როგორც ზრდასრული ფორმების, ასევე ლარვების წინააღმდეგ. გამოიყენება პერორალურად, საკვებთან ან წყალთან ერთად. იმიდაზოთიაზოლები, ლევამიზოლი. გამოიყენება ინექციის სახით ან პერორალურად. მაკროციკლური ლაქტონები, ივერმექტინი. გამოიყენება ინექციის სახით. პირანტელი, გამოიყენება პერორალურად. პრაზიკვანტელი, ეფექტურია სხვა პარაზიტებთან ერთად ასკარიდოზის სამკურნალოდ. მკურნალობის სქემა. მკურნალობა უნდა ჩატარდეს ვეტერინარის მიერ დანიშნული დოზით და სქემით ცხოველების ასაკის, წონისა და მდგომარეობის გათვალისწინებით. მკურნალობა უნდა განმეორდეს 2-3 კვირის შემდეგ, რათა განადგურდეს ის ლარვები, რომლებიც მკურნალობის დროს ნაწლავში ჯერ არ იყვნენ განვითარებულნი. მკურნალობა რეკომენდებულია მთელი ნახირისთვის, განსაკუთრებით გოჭებისთვის. სიმპტომური მკურნალობა. დეჰიდრატაციის შემთხვევაში ინტრავენური ინფუზია ელექტროლიტების ხსნარებით. კარგი კვების და ზრუნვის უზრუნველყოფა. ვიტამინების და მინერალების მიცემა. სამკურნალო მედიკამენტების და საშუალებების ჩამონათვალი. ფენბენდაზოლი, პანაკური, ფლუბენოლი. ალბენდაზოლი, ვაილბენი, ალბომექტი. მებენდაზოლი, ტელმინ, ვერმოქსი. ლევამიზოლი, ნილვერმი, რინტალი. ივერმექტინი, ივომეკი, ბაიმაკი. პირანტელი, კომბატრინი, პირიტელი. პრაზიკვანტელი, დრონციტი, კანიკვანტელი. პროფილაქტიკა და პრევენცია. ჰიგიენა, სადგომების რეგულარული და საფუძვლიანი წმენდა და დეზინფექცია. კვება,
დაბალანსებული და ხარისხიანი კვების უზრუნველყოფა. წყალი, სუფთა და უსაფრთხო წყლის ხელმისაწვდომობა. დეზინფექცია, რეგულარული დეზინფექცია სადგომების და აღჭურვილობის. პარაზიტების კონტროლი, პერიოდული პროფილაქტიკური ჭიების საწინააღმდეგო მკურნალობა, განსაკუთრებით ახალგაზრდა ღორებში. საძოვრების რეგულარული როტაცია და დამუშავება, რათა შემცირდეს კვერცხების კონცენტრაცია გარემოში. კარანტინი, ახლად შემოყვანილი ცხოველების კარანტინი, სანამ დადასტურდება, რომ ისინი პარაზიტებისგან თავისუფალია. განავლის სწორი განკარგვა, განავლის რეგულარული გატანა და სწორი განკარგვა, რათა თავიდან ავიცილოთ გარემოს დაბინძურება. იმუნიტეტის გაძლიერება კვების სტრესის შემცირების და ვაქცინაციის გზით. დამატებითი რჩევები. დაუკავშირდით ვეტერინარს სუსტი დიაგნოზის დასასმელად და მკურნალობის სქემის დასადგენად. გამოიყენეთ მხოლოდ ვეტერინარის მიერ დანიშნული მედიკამენტები და დაიცავით მისი რეკომენდაციები. რეგულარულად ჩაატარეთ პროფილაქტიკური ჭიების საწინააღმდეგო მკურნალობა. დაიცავით ჰიგიენის წესები ფერმაში, რათა თავიდან აიცილოთ დაავადების გავრცელება. ამ რჩევების დაცვით თქვენ შეძლებთ ეფექტურად გაუმკლავდეთ ღორის ასკარიდოს და დაიცვათ თქვენი ცხოველები ჯანმრთელად. დასვით თქვენი კითხვები კომენტარებში. ასევე მოგწერეთ, რის შესახებ გსურთ მოგიმზადოთ ინფორმაცია. არ დაგავიწყდეთ, გამოიწერეთ ჩვენი არხი, რათა შეიტყოთ უფრო მეტი ინფორმაცია.